მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მეორე ვახო და დღეს ვიღებთ ისევ ფუტბოლ 2025, მეგობრებო, და ვიღებთ, რა თქმა უნდა, მეგობრებო, სომხეთი საქართველო, მეგობრებო. ხო, მეგობრებო, სომხეთი გამოდამიწერეს კომენტარებში, გამოწერება, რომ სომხეთი საქართველო გადაიღეო და შეჯიბრე სომხეთსო. ხო და ვეჯიბრები, მეგობრებო, სომხეთს ჩვენ ეს ამ თამაში ჩვენზე ეს ძალიან უმარტივესი იქნება ხა მოგება ჩემი აზრით, იმიტომ რომ ვარსკვლავი, როგორც ხედავთ, საქართველოს გუნდი უფრო ძლიერია ამ თამაში და ისედაც სომხეთთან შედარებით. ხო და მეგობრებო, უნდა მოუგოთ ყველა ვარიანტში სომხებს. ჩვენ ვართ თეთრები, სომხები არიან წითლები, მეგობრებო. და მეგობრებო, ჩვენ კი ვითამაშეთ ორჯერ დაუპირისპირდით სომხებს, მაგრამ ის იყო რა მოხდება სინამდვილეში, ანუ საქართველოს მატჩი რო იყო, რა მოხდებოდა სინამდვილეში. ეს არის ისე უბრალოდ რანგარში თქვენ უნდა დაწერეთ კომენტარებში თუ რომელ ქვეყანას შევეჯიბრეო და აუცილებლად შევეჯიბრები. მეგობრებო, მოდი აბაძეს მაგივრად ჩავსვათ აქ ჩაკვეტაძე და ჩაკვეტაძე ვათამაშოთ. კარგი, წავედით. აქ მგონი კოპირაიტია და რაღაცები არ გვინდა. ვაფშე არ გვინდა ხმა აწეული, იმიტომ რომ შეიძლება ცუდად გაისმოდეს. მეგობრებო, ასევე აღწერაში იქნება ლინკი დგვ ტრიოს არხის. ხო და აუცილებლად გადადით და გამოიწერეთ და ასევე ჩემი ვლოგების არხი, იქ დაიდება ვლოგები ზაფხულში მით უმეტეს. და ქოჩორაშვილი, კვარაცხელია აქ. მინდი შეტევაში, ხო კიდევ ესა დგვ ტრიოს არხიც გამოიწერეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მე დემეტრე და გიორგი, ჩემი მეგობრები და კვარაცხელი აქ საჯარიმოში რა, მაგრამ მოატყუა და არის გოლ, ბიჭო, აპარა. ხო, მეგობრებო, წესერად გეტყვით, გამოიწერეთ ჩემი ვლოგების არხი, რომელიც იქნება ლინკი აღწერაში, აუცილებლად გამოიწერეთ, გადადით იმ ლინკზე და მოკლედ დააჭირეთ სათაურს, ამ ვიდეოს სათაურს, ჩაწერეთ ქვევით, ხო და ნახავთ ლინკს, სადაც წერია რაღაც ლურჯად რა ლინკები და გადადით იმ არხზე, არხს ამოგიგდებთ, არხზე გადადით და გამოიწერეთ. ერთი არის ვლოგების არხი, ერთში არის სახალისო ვიდეოები, სადაც დაიდება, სადაც ვართ სამნი და სადაც დაიდება სახალისო ჩელენჯები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კვარაცხელია, არის გოლ! აბარა, ბიჭო! 2-0 და ორივე გოლის ავტორია ხვიჩა კვარაცხელია. წავედით. სიგიჟეა აქ რაც ხდება, მეგობრებო. და აქ ჯარიმა იქნება, თუ არ გავანებებთ ეხა, თუ ნუვაცადოთ ეხა შეტევა ცოტა ხანი, იმიტომ ჯარიმა იქნება, გამოხდა მამარდაშვილი და მოიგერია ბურთი, რა თქმა უნდა. წიტაიშვილი, კვარაცხელია, არის აბარა! 3-0, მეგობრებო, სამივე გოლი კვარაცხელიამ, სამივე ძალიან კარგი დარტყმა და სამივე ძალიან სამი ზუსტი დარტყმა, მეგობრებო, და სამივე შორიდან, მეგობრებო. ნახეთ, საჯარიმოს გარედან. კვარაცხელიას ამაზე უკეთესებიც გაუტანია. წიტაიშვილი წაართვა ბურთი იმას ფეხბურთელს. აქ მიკაუტაძე, მიქაუტაძე, კვარაცხელია ითხოვს ბურთი, მაგრამ მიქაუტაძე არ მისცა დამატებით ჩაკვეტაძე. ის ციტაშვილი არის აბა რა გოლ. და ხო არ მეღადავები ბიჭო, ჯერ ხო მიქაუტაძემ დაარტყა, მერე ჩაკვეტაძემ, მერე ძელს მოხვდა, მერე და შემდეგ ციტაიშვილმა გაიტანა გოლი. აი ასეთი მაგარი გოლი. აი ასეთი მაგარი გოლი. 4-0 ამასობაში. აბა თუ გავიმეორებთ იმას, რაც მაშინ მოხდა ანგარიშში. ციტაიშვილი და ცუდად დავარტყით. მოიგერია მეკარემ კი არა და ხელებში მივეცით მეკარეს. აქ დავითაშვილი იყო და აქ შეტევა. და აქ ხო არ მეღადავები ბიჭო და კუთხური იქნება საბოლოო ჯამში, მგონი. ხო, კუთხური იქნება მეგობრებო და კინაღამ გოლი გავიტანეთ. კვარაცხელია ურტყავს აუტ, ჩააწოდა აქ ქოჩორაშვილი, მაგრამ ჩაჭრა ფეხბურთელმა და დამთავრდა მეგობრებო პირველი ტაიმი. და ასევე მეგობრებო ვაპირებ რომ ემონგაზე გადმოვიწერე რა და ემონგაზე ხო არ გადავიღო მეგობრებო და მირჩიეთ რა. უბრალოდ მაგას დავწერ არჩევანის სახით და თქვენ უბრალოდ დამიწერეთ კომენტარებში ლაივები თუ გავაკეთო, იმ შემთხვევაში გავაკეთებ ლაივებს თუ თქვენ გაქვთ ემონგაზი და ერთად ვითამაშებთ რა. თუ არ გაქვთ და იმის გამო არ იწერთ, რომ თავისუფლად დაწერა არ შეგიძლიათ ჩატში, ეგრევე მითხარით მე და გაგიკეთებთ. უბრალოდ უნდა დარეგისტრირდეთ ემონგაზში, რომ ფრი ჩატი გქონდეთ. როგორც ძველებულად. ფრი ჩატი და დავითაშვილი. აბა რა მაგარი გოლი. ხო მეგობრებო, ფრი ჩატი რო გქონდეთ, აუცილებლად უნდა მიუთითოთ, დარეგისტრირდეთ და მიუთითოთ, რომ ხართ 13 წელზე ზევით. ანუ მაგალითად 2000 წელს დაიბადეთ ან რაღაცა რა. მაგრამ არ უნდა მიუთითოთ, რომ ვითომ ხართ 13 წლის. კარგი აქ მიქაუტაძე, აბა რა ბიჭო გოლ, აბა რა. შეხედეთ რა მაგარი გოლი, პროსტა უყურეთ. რავი ძმაო, ეს ადვილზეა დაყენებული, რა ვიცი ძმაო, მე. ოპა, აქ წამოვიდნენ. და გამოხდა მამარდაშვილი. ჩაკვეტაძე აქ მაღალი პასი, მაგრამ არ გამოვიდა, მაგრამ მიქაუტაძე ბრძოლობს ბურთის შესაჩერებლად, რომ გოლი არ გაუშვან. მაგრამ ჩაკვეტაძე დაიღალა თუ რა არის, მაგრამ დაარტყმა და როგორც ყოველთვის აქ კაშია. აქ ჩაკვეტაძე დაარტყმა მიქაუტაძე. მიდი რა ბიჭო, კიდე ერთი გვინდა. ხვაწევით რა. გაიტანეთ ბიჭო. კვარაცხელია. და დაეჭირა მეკარემ უადვილესი ბურთი. მიქაუტაძე მაგ ჩაჭარა, მაგრამ მაინც იქეთა ეს იყო. ფეხბურთელი იყო და მაინც არ გამოვიდა მიქაუტაძეს წართმევა ბურთის, მაგრამ ეხა არის ან არ არის. მოდი ბიჭო აქ, მოდი ბიჭო აქ, მოდი. ნუ გეჩინია, მოდი აქ. და აქ ჯარიმაა. კვარაცხელიამ მოჩეხა სომხეთის ფეხბურთელი, მაგრამ ასეთი უხეშობა ჩემი მხრიდან არ იყო საჭირო ეხლა, იმიტომ რომ ისედაც ვიგებთ, მაგრამ მეშვიდე გოლიც გვინდოდა, მაგრამ არა უშავს 6-0 დამთავრდა მატჩი საბოლოო ჯამში. მეგობრებო, სომხეთი საქართველო, სომხეთი. და მოკლედ თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი და შეხვდებით მე კი შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.